გამარჯობა, ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი, მე დიანა საფაროვარ. დღევანდელი გადაცემის თემაა ტუბერკულოზი, ინფექციური დაავადება, რომელსაც ტუბერკულოზის მიკობაქტერია იწვევს. მიკობაქტერიას ადამიანის ნებისმიერი ორგანოსა თუ ორგანოთა სისტემის დაზიანება შეუძლია. ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით განსაკუთრებით საშიშია ფილტვის ან ხორხის ტუბერკულოზის, ბაქტერია გამომყოფი ფორმით დაავადებული ადამიანი. ვიდეო რგოლის შემდეგ სტუდიის სტუმართან გავაგრძელებთ საუბარს. ტუბერკულოზი გლობალური ჯანმრთელობის მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. იგი HIV ინფექციის შემდეგ ინფექციური აგენტით გამოწვეული ყველაზე დიდი მკვლელია მსოფლიოში. მსოფლიოში ტუბერკულოზით ყოველწლიურად დაახლოებით 9 მილიონი ადამიანი ავადდება. ტუბერკულოზი ქრონიკული ინფექციური დაავადებაა, რომელსაც ტუბერკულოზის მიკობაქტერია იწვევს. დაავადება უპირატესად ფილტვებში ლოკალიზდება, მაგრამ პროცესში შეიძლება ჩართული იყოს და დაზიანდეს ნებისმიერი ორგანო და სისტემა. ყველაზე გავრცელებული ფორმაა ფილტვის ტუბერკულოზი. სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში აუცილებელია მივმართოთ პირველადი ჯანდაცვის ქსელს. ყველა რაიონის ამბულატორიულ სტაციონალურ სამსახურს ყავს ფთიზიატრი და იმ შემთხვევაში თუ პირველადი ჯანდაცვის ექიმი ეჭვს მიიტანს ტუბერკულოზზე, პაციენტი გადამისამართებული იქნება ფთიზიატრთან შესაბამისი კვლევისთვის. ტუბერკულოზის სავარაუდო შემთხვევების გამოსაკვლევი ყველა სადიაგნოსტიკო ხარჯი დაფარულია სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში. რჩება ტუბერკულოზის საწინააღმდეგო წამლებს ისევე როგორც ყველა სამკურნალ-წამლო საშუალებას გააჩნია გვერდითი მოვლენები. ასეთ შემთხვევაში დეტალურად უნდა ეცნობს ფთიზიატრს. შეეცადეთ მიიღოთ მედიკამენტები ყოველდღე ერთსა და იმავე დროს. მიიღეთ მედიკამენტები მანამ, სანამ თქვენი ექიმი მოგთხოვთ, არ მიიღოთ ალკოჰოლური სასმელები მკურნალობის პერიოდში. რა სიმპტომებით ვლინდება ტუბერკულოზი, როგორია დიაგნოსტიკა და რა პრევენცია არსებობს? საინტერესო დეტალებზე პულმონოლოგი ნინო ტუნაძე გვესაუბრება. დილამშვიდობის ნინო, დიდი მადლობა რომ ხართ დღევანდელი გადაცემის სტუმარი. დილამშვიდობისა. ნინო, ტუბერკულოზი ინფექციური დაავადებაა, რომელსაც ტუბერკულოზის მიკობაქტერია იწვევს. ეს მიკროორგანიზმში უმთავრესად სასუნთქი სისტემის ორგანოებს აზიანებს და საინტერესოა როგორ ვრცელდება თვითონ ტუბერკულოზი. ტუბერკულოზი, როგორც აღნიშნეთ, high risk-ით ვრცელდება. და ის პატარა მიკროორგანიზმები, რომელიც ჰაერთან ერთად შეწონილ მდგომარეობაში არსებობს, დიდი ხნით დახურულ სივრცეში, როდესაც ხართ ტუბერკულოზით დაავადებულ პაციენტთან, შეიძლება მოხდეს ინფიცირება. რითია საშიში თვითონ ტუბერკულოზი, რა აუხსნათ ჩვენს მაყურებელს? ტუბერკულოზი ჯერ კიდევ საშიში დაავადებაა, ბოლო მონაცემებით, როგორც ეხა მოგვახსენეს, ჯანმოს ახალი სტატისტიკით, იანვრის თვის განმავლობაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით 80,000 ტუბერკულოზით გარდაცვლილი ადამიანი არსებობს. და როგორც გვეუბნებიან, ყოველ 2-3 წუთში ერთი ადამიანი მსოფლიოს მასშტაბით გარდაიცვლება ისევ ტუბერკულოზით. ამიტომ არის ძალიან საშიში ეს დაავადება ისევ, მიუხედავად ჩვენი ამდენი ღონისძიებების და პრევენციის. გასაგებია და რომელია ის ძირითადი სიმპტომები, რომლის არსებობის შემთხვევაშიც ადამიანმა ტუბერკულოზი უნდა იეჭვოს და ფთიზიატრს მიმართოს? ძირითადი სიმპტომი, რომელმაც უნდა გვაფიქრებინოს, ხო არ არის ტუბერკულოზი, ეს არის გახანგრძლივებული ხველა. ორ კვირაზე მეტი ხნის განმავლობაში. რომელსაც თან ახლავს, რა თქმა უნდა, ძლიერი საერთო სისუსტე, ღამე ოფლიანობა, წონაში უმიზეზოდ კლება, უმადობა, ტემპერატურა, შეიძლება იყოს უფებრილური, შეიძლება იყოს მაღალი და ასევე შეიძლება იყოს ყველა სისხლიანი ნახველი, ტკივილი გულმკერდის არეში. ეს სიმპტომები ყველა ერთად მიუთითებს, უნდა გაგვიჩნდეს ეჭვი, რომ ხომ არ არის ტუბერკულოზი, უნდა გაგვახსენდეს, ხომ არ არის ტუბერკულოზი და უნდა მივმართოთ თუნდაც ოჯახის ექიმს ან ფთიზიატრს, რომ გამოირიცხოს ტუბერკულოზი. დიახ, და რამდენად ხშირად ვითარდება ისინი და რა მექანიზმით ხდება მათი ჩამოყალიბება? ზოგადად თქვენ ეს ნიშნები ყველანაირი კი ჩამოთვალეთ და ზემოთ ახსენეთ, რომ აი ამდენი მცდელობის მიუხედავად მაინც არის ეს პირველ რიგში სტიგმატიზირებული, ამას ცოტა შემდეგ უფრო მოგვიანებით ვისაუბრებთ, მაგრამ ანუ მაინც რო ვთქვათ, მაგალითად მათ ჩამოყალიბების და მექანიზმის მხრივ, მაგალითად რა ღონისძიებები არის ჩასატარებელი?
რამდენად ხშირად ანუ ბოლო პერიოდში შემიძლია ვთქვა რომ ეს საქართველოს მასშტაბით ეს გავრცელების თვალსაზრისით შემცირდა და ისტორიულ მინიმუმზე ჩამოვიდა, ანუ 2500 შემთხვევაზე მეტი ნაკლები არის წლის განმავლობაში, მაგრამ რა თქმა უნდა, გავრცელება მაინც მაღალია. რა შემთხვევაში შეიძლება ჩამოყალიბდეს ტუბერკულოზი? თუ კი მიუხედავად ამ სიმპტომებისა და ჩივილებისა, პაციენტი მაინც ჯიუტად არ მიდის ექიმთან, ან ეშინია, ან სტიგმა აქვს, ან არ ვიცი, არ აქცევს თავის ჯანმრთელობას ყურადღებას, ან ყოლია ესეთი პაციენტები, რომლებიც ან ჯიუტ პაციენტებს ესე დავარქვათ. რა თქმა უნდა, რატო არიან, ანუ ეს სტიგმიდან გამომდინარეა თუ ანუ არ შეიძლება მაგალითად ადამიანს რომ არ უნდადეს მაგალითად რომ განიკურნოს, მაგრამ ჯიუტი პაციენტი ალბათ იმას ნიშნავს, რომ არ უნდა მკურნალობა თუ რაში არის საქმე. დიახ, ანუ აქ რა თქმა უნდა თვით შეგნებაზე არის დამოკიდებული, ან შიშზე არის დამოკიდებული, ეშინია გაიგოს თავის დაავადების შესახებ, ასეთი პაციენტებიც ყოლია. მაგრამ ნინო, როდესაც აქვს უკვე ადამიანს ჩამოყალიბებული და მას აქვს ეს დაავადება, ანუ ალბათ უფრო მოდი დავაბრალოთ სტიგმას, მაგრამ როდესაც უკვე თქვენთან მოსული პაციენტია და ადამიანი როდესაც გადაწყვეტს უკვე მკურნალობას, ანუ გვერდით უნდა გადადოს ალბათ სტიგმაც და უნდა მიყვეს ექიმს, ხო? და მკურნალობაში თვითონაც უნდა დაგეხმაროს და რა გადაწყვეტავს ბოდიში, ვინც გადაწყვეტავს ექიმთან მისვლას, რა თქმა უნდა, სრულად ხდება მისი განკურნება, მას თავისი სტიგმა უკვე გადადებული აქვს. ერთადერთი შეიძლება შიში ქონდეს, რომ არ უნდა გაიგოს, რომ სამსახურში გაიგეს ამ დაავადების შესახებ, ან ოჯახში გაიგეს ამ დაავადების შესახებ, ანუ სტიგმა მაინც მუშაობს საქართველოში. სტიგმა მაინც არის კი გეთანხმებით საქართველოში, იმიტომ რომ სამსახურიც ახსენეთ და შეიძლება ოჯახის წევრებშიც ძალიან ცუდად იმოქმედოს ამ ყველაფერმა. ალბათ ჩემი აზრი არის ის, რომ არ არიან გათვითცნობიერებული ამ დაავადებასთან დაკავშირებით. პაციენტები, ასევე გარშემოყოფებზეც მინდა ასევე აღვნიშნო, რომ მას ეშინია გარშემოყოფთა აზრის და აქვს იმის შიში, რომ ისინი არ მიიღებენ მას და გარიყავენ, მიუხედავად იმისა, მან ჩაიტარა მკურნალობა, მან დაასრულა მკურნალობა, სრულიად რომ ეს დაავადება სიცოცხლის ბოლომდე არის და ანუ გადაედება და ასე შემდეგ და თვითონაც იქნება დასნეულებული და ზუსტად ამასთან დაკავშირებით მინდა ნინო ხაზგასმით აღვნიშნო და თქვენ საშუალებით, ანუ თქვენ რო უთხრათ მაყურებელს, იმ ადამიანებმა, ვინც არ იცის რა დაავადება ეს და ანუ თუნდაც გვერდით რო ზის მაგ დროს არ გადაედება, ან რაღაცნაირად ანუ ერთად მუშაობენ, ერთად ცხოვრობენ თუ რაღაცა. ანუ ამ შემთხვევაში ნინო მინდა მარტივად რო აუხსნათ მაყურებელს. გვერდით როცა სხედან ორი ადამიანი, როდესაც ზის გვერდით, ანუ მაგ დროს რო არ გადაედება და რა შემთხვევებია ისეთი, როდესაც ანუ ჩვენ არ ვართ მაგალითად რის ჯგუფში. ამაზე რო ვისაუბროთ, ანუ უფრო მეტი რო ვთქვათ ამ დაავადების შესახებ. იმას, ვისაც ეშინია მაგალითად რო არ გადაედოს. ერთი ადამიანიდან მეორეზე. ეს დაავადება გადაეცემა აერთწვეთოვანი გზით, ხელის ჩამორთმევით, ჭურჭლით, თეთრეულით და ასე შემდეგ საერთო მოხმარების საგნებით ეს არ გადადის. ასევე არც გვერდით ჯდომით, უბრალოდ დიდი ხანი უნდა მოხდეს, რამოდენიმე საათი დახურულ სივრცეში დაავადებულ პაციენტთან ერთად ყოფნა. დახურულ სივრცეში ასევე უნდა თქვა. თუ კი განიავებულ სივრცეში იქნება, ეზოში იქნება, ჰაერზე იქნება, ხშირად გაანიავებთ ოთახს და ეს არ არის გადამდები აბსოლუტურად მიუხედავად იმისა, პაციენტი დაავადებული არის თუ არა. და როდესაც მკურნალობს პაციენტი, ამ შემთხვევაში დაავადების გადაცემის ალბათობა არის მინიმუმამდე დაყვანილი. დიახ. მკურნალობის პროცესში. ნინო, სადიაგნოსტიკოდ კვლევის რომელ მეთოდს ენიჭება უპირატესობა, ანუ ოქროს სტანდარტად რა არის მიღებული ამ დროს? ოქროს სტანდარტი არის ნახველის კულტურალური გამოკვლევა, როდესაც ცოცხალი ორგანიზმი გაიზრდება ნიადაგზე, ცოცხალი ორგანიზმი და ამოითესება. მაგრამ ჩვენთან კეთდება ნახველის ბაქტერიოსკოპიული გამოკვლევა და გამოკვლევა ჯინექსპერტის მეთოდით, რომელიც 2 საათში გვეუბნება პასუხს, არის თუ არა ტუბერკულოზი და ასევე გვეუბნება ეს არის თუ არა რეზისტენტული ფორმა. როგორც ესეთი ოქროს სტანდარტი არის კულტურალური გამოკვლევა
გამოკვლევა, მაგრამ ძირითადი გამოკვლევა ხდება ნახველის ბაქტერიოსკოპული გამოკვლევით და ჯინექსპერტის მეთოდით. გასაგებია, ნინო. რა თქმა უნდა, რენტგენოლოგიურ გამოკვლევასთან ერთად და სისხლის საერთო ანალიზთან ერთად. დიახ, მკურნალობა რამდენ ხნიანია მაგალითად? მკურნალობა ჩვეულებრივ როგორ მკურნალობენ ადამიანები? ანუ თქვენთან მოდიან სახლში, ანუ ეს წამლები სად იყიდება, როგორ იყიდება, როგორ უნდა მიიღონ, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც დაუდგინდება დაავადება, თუ კი ეს არის გადამდები ფორმა, აუცილებლად მკურნალობა იწყება სტაციონარულად. მკურნალობა არის უფასო, აბსოლუტურად, არანაირი მედიკამენტი, მას არ სჭირდება შეძენა არანაირი მედიკამენტის. სახელმწიფო უზრუნველყოფს მთლიანად მის მკურნალობას მთელი 6 თვის განმავლობაში და რეზისტენტული ფორმის დროს 9-12 თვის განმავლობაში. იწყებს მკურნალობას უშუალო მეთვალყურეობით, ექთნის უშუალო მეთვალყურეობით, როდესაც მოხდება მისი აბაცილირება, ანუ როდესაც ეს პაციენტი უკვე აღარ არის გადამდები ფორმის დაავადებული და ანუ საშიში აღარ არის საზოგადოებისთვის, ხდება მკურნალობის გაგრძელება ამბულატორიულად, არის დიოთის მეთოდი და არის ვოთის მეთოდი, ანუ ვიდეოდიოთის მეთოდით, ანუ აკვირდება ექთანი ვიდეო აპლიკაციის საშუალებით უშუალოდ წამლის დალევის დროს. გასაგებია. და საინტერესოა ტუბერკულოზის გავრცელებას უმთავრესად დაბალ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას უკავშირებენ, რაც ძირითადად კვების დეფიციტს გულისხმობს და თქვენ რას ფიქრობთ ამის თაობაზე? არა მარტო დაბალ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე არის ეს დამოკიდებული, ეს მთლიანი საზოგადოების პრობლემაა. საზოგადოების ყველა ფენაში არის გავრცელებული და არ არის დამოკიდებული მხოლოდ კვების დეფიციტთან, ეს არის იმუნიტეტის დეფიციტთან არსებული, ამიტომ თანხლები დაავადებების დროს ასევე ჩვეულებრივად ვრცელდება ტუბერკულოზი. დიახ, და არ შეიძლება ის დავამთავროთ ჩვენი გადაცემა, რომ ბავშვებზეც არ გკითხოთ, ხშირად დაავადდებიან თუ არა ბავშვები ტუბერკულოზით, ეს არის საინტერესო. და გვაქვს შემთხვევები, მაგრამ ძალიან ცოტა. ანუ ბავშვები ხშირად არ ავადდებიან ტუბერკულოზით. ძირითადად ის ბავშვებია, რომლებსაც აქვთ კონტაქტი ტუბერკულოზით დაავადებული მშობლებთან და ოჯახის წევრებთან, ვინც არიან დასნებოვნებულები, ხო? გასაგებია. მაგრამ ძალიან დაბალი პროცენტი, რა თქმა უნდა. და ანუ რა ტიპის გამოკვლევები უტარდება? თუ იგივეა, მაგალითად, თუ არის ბავშვი ინფიცირებული, მაგალითად, იგივე გამოკვლევები უტარდებათ, რაც სტანდარტული არის, თუ რამე სხვა? ემატება მანტუს სინჯი. ჩვეულებრივ სტანდარტულ გამოკვლევებს ემატება მანტუს სინჯი, იმიტომ რომ პატარა ბავშვი ნახოს ვერ ჩააბარებს, ან თუ კი შეუძლია ჩააბაროს, რა თქმა უნდა, ხდება ნახველის გამოკვლევას, მაგრამ ბავშვების გამოკვლევას ემატება მანტუს სინჯი, რომლითაც დგინდება ბავშვი ინფიცირებულია თუ არა. შემდეგ ფტიზიატრი აფასებს, ანუ კლინიკური ნიშნების მიხედვით ამბავს ესაჭიროება თუ არა მკურნალობის დაწყება. და ნინო, საინტერესოა ორსულებში რა ხდება, რამდენად საშიშია ტუბერკულოზი ორსულებისთვის? რა თქმა უნდა, ყველასთვის საშიშია ტუბერკულოზი, როგორც არა ორსულებისთვის, ასევე ორსულებისთვის, მაგრამ არანაირი დამატებით ღონისძიებები არ ხდება ამ დროს, ანუ არ საჭიროებს არც ნაყოფის მოშორებას, არც სხვა ღონისძიებების ჩატარებას, ჩვეულებრივად მიმდინარეობს მკურნალობა როგორც ორსულებში, ასევე არაორსულებში. რა თქმა უნდა, არასასურველია პირველ ტრიმესტრში მედიკამენტების მიღება, მეორე ტრიმესტრიდან ჩვეულებრივად შეგვიძლია მივცეთ ყველა მედიკამენტი, როგორც სენსიტიური ტუბერკულოზის სამკურნალო, ასევე რეზისტენტული ტუბერკულოზის სამკურნალო მედიკამენტები. რას გვირჩევ ამ თემასთან დაკავშირებით? მე მინდა, როგორც კი გაგიჩნდებათ ჩივილები, როგორც კი გექნებათ პირველი სიმპტომები, რაც გაფიქრებინებთ ტუბერკულოზის არსებობაზე, მიმართოთ ექიმს. არ აქვს მნიშვნელობა ეს ოჯახის ექიმი იქნება თუ ფტიზიატრი. აუცილებლად უნდა მოხდეს ექიმთან მიმართვა დროულად, რათა არ გამოგვეპაროს ისეთი საშიში დაავადება, როგორც არის ტუბერკულოზი. დიდი მადლობა ნინო, საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებ. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო პულმონოლოგი ნინო ტუნაძე. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, გავუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას.